ყველამ ვიცით, რომ ნაპოლეონი იყო საფრანგეთის იმპერატორი და გენიოსი სტრატეგი. მაგრამ დღეს წარმოგიდგენთ მის შესახებ ფაქტებს, რომლებიც ბევრმა არ იცის. ფაქტი პირველი. ნაპოლეონი არ იყო ფრანგი. მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთს მართავდა, ნაპოლეონი კორსიკელი იყო, კუნძულზე დაიბადა, რომელიც იმ დროს ახლად დაეფორო საფრანგეთს. თავდაპირველად საფრანგეთი მისი ოჯახის მტრად მიაჩნდა. ფაქტი მეორე. ნაპოლეონი საშუალოზე მაღალი იყო თავისი დროისთვის. ხშირად ამბობენ, რომ იგი დაბალი იყო, თუმცა ეს მითი იყო. სინამდვილეში ნაპოლეონის სიმაღლე 168 სმ-მდე იყო, რაც მე-18 საუკუნეში საშუალო სიმაღლე იყო. ფაქტი მესამე. ერთ დროს წიგნების მწერალი უნდა გამხდარიყო. ახალგაზრდობაში ნაპოლეონი უყვარდა ლიტერატურა და დაწერა რამდენიმე რომანი და ესე მათ შორის იყო რომანი სახელად Clisson et Eugénie. ფაქტი მეოთხე. ნაპოლეონმა ხელი მოაწერა 30 მილიონზე მეტ კანონსა და ბრძანებას მისი მმართველობის დროს. ისეთი რეგულაციები შემოიღო, რომელიც დღემდე მოქმედებს ევროპაში, მაგალითად ნაპოლეონის კოდექსი. ფაქტი მეხუთე. ერთხელ მას შურდა ალექსანდრე მაკედონელის ამბობდა. როდესაც ალექსანდრეზე ვფიქრობ, ვგრძნობ, ჯერ კიდევ არაფერი გამიკეთებია. ფაქტი მეექვსე. გადაურჩა 50-ზე მეტ დაპირისპირებას ბრძოლა. ყველა გენერლისგან ვინც ომობდა, ძალიან ცოტა გადაურჩა ამდენ ბრძოლას ცოცხალი. ფაქტი მეშვიდე. მისი ფობია იყო. კატები ისტორიები მოწმობს, რომ ნაპოლეონს ფობიურად ეშინოდა კატების. ფაქტი მერვე. მისი ქუდი დღემდე ინახება აუქციონებზე. ნაპოლეონი ყოველთვის ერთნაირ ქუდს ატარებდა, ბიკორნს. მისი ქუდები ხშირად იყიდება ასეულ ათასობით ევროთ. ფაქტი მეცხრე. წერილები ჟოზეფინას. სიყვარულის სრული არქივი მისი ცოლს ჟოზეფინას უგზავნიდა ემოციურ წერილებს. ერთ-ერთ წერილში წერდა: ღამე ვერ მძინავს, რადგან შენზე ვფიქრობ. ფაქტი მეათე. გადმოცემით, მისი სიკვდილის შემდეგ თმა რადიოაქტიური ნივთიერებით იყო დაბინძურებული. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მის თმაში მაღალი დოზით იყო არსენის კვალი. ზოგი ფიქრობს, რომ შესაძლოა მოწამლეს. ძვირფასო მსმენელებო, თქვენ უსმენთ ნაპოლეონზე უცნობ ფაქტებს. თუ მოგეწონათ, გთხოვთ გამოიწერეთ არხი. დაალაიქეთ და დაკომენტარეთ, რას ფიქრობთ. თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს. შეგიძლიათ შემოგთავაზოთ, რაზე გსურთ შემდეგი ვიდეო.